გამარჯობა, საქართველო, გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. უკვე რამოდენიმე თვეა ვფიქრობ, თუ რისი გაკეთება შეიძლება საქართველოში. მაქვს ესეთი ჩანაფიქრი, ესეთი ინტერნეტ ვიდეო არხის თბილისისათვის. ანუ ყველაფერი არის ძალიან უბრალოდ, შევეცდები უბრალოდ აგიხსნათ, ძალიან იოლად აგიხსნათ რის გაკეთებას ვცდილობ და მინდა შემოგთავაზოთ თანამშრომლობა ამ პროექტზე. რამე თუ იცით რა, თუ რაღაც ვიდეო არხის გაკეთებას ვცდილობ თბილისის შესახებ, რა თქმა უნდა, მე არ ვარ თბილისში და მე თვითონ ამ ვიდეოებს ვერ მოვიძიებ და ვერ მოვიპოვებ, მაგრამ მაქვს დომენი tbilisi.tv. ფიქრობ, ეს იქნებოდა მშვენიერი შესაძლებლობა იმისათვის, რომ კონდეს ვიდეო არხი, სადაც აისახებოდა მოვლენები, რომლებიც ხდება თბილისში, იმის და მიუხედავად თუ საზოგადოების რა სფეროებში ხდება ეს მოვლენები. იცით, მოდით თავიდან ესე მოვილაპარაკოთ, რომ თქვენ შეგიძლიათ გამომიგზავნოთ მე ნებისმიერი ვიდეო, რომელიც ეხება თბილისს. აუცილებელია, რომ ამ ვიდეოში არ იყოს გამოყენებული არავითარი აუდიო მასალა, რომელსაც აქვს კოპირაიტის პრეტენზია. ანუ შეძლებს დაგვარად გთხოვთ აუდიო, რომ არ ახლდეს ამ ვიდეოებს. ანუ თუ რაღაც რეპორტაჟს იღებთ, შეძლებს დაგვარად შეეცადეთ, რომ იყოს ეს არაუმეტეს 10 წუთის ხანგრძლივობით და შეძლებს დაგვარად არ იყოს გამოყენებული არავითარი მუსიკა, სადაც მუსიკის ავტორს ექნებოდა გარკვეული პრეტენზია იმის შესახებ, რომ ეს არის კოპირაიტი და ჩვენ გამოვიყენით ეს ვიდეო. ეს ვიდეოები, რომლებსაც მე თქვენ გთხოვთ, რომ გამომიგზავნოთ, შეიძლება იყოს ივენთებზე, რომელიც თბილისში ეწყობა, პოლიტიკაზე, შეიძლება ნებისმიერი მოვლენა ასახოს, რომელიც ხდება თბილისში ან რომელიც იგეგმება თბილისში. უბრალოდ შეიძლება იყოს თბილისის გამოჩენილ ადამიანებზე. აბსოლუტურად არავითარი ლიმიტი, არავითარი შეზღუდვა ჩემთვის აქ არ არის. მთავარია იყოს ეთიკური ვიდეოები და მთავარი იყოს ისეთი ვიდეოები, სადაც არავითარი ნორმები, რაც ახლა ჩვეულებრივ ადამიანურ ნორმებს შეეხება, ეთიკურ ნორმებს დარღვეული არ იყოს. იცით, თუ თქვენ ამას გააკეთებთ და თუ თქვენ გამომიგზავნეთ ამ ვიდეოებს, მე მერე ავტვირთავ ამ ვიდეო არხზე, tbilisi.tv YouTube-ის ვიდეო არხზე, და მერე ნელ-ნელა შეგვიძლია ჩვენ ეს არხი განმოვითაროთ, როგორც თბილისის არხი, რომელიც ყველა მოვლენას ასახავს საზოგადოების სხვადასხვა სფეროში, ის რაც ხდება თბილისში. და მომავალში შეგვიძლია საქართველოსთვისაც გავაკეთოთ ესეთი არხი, რომელიც ძირითადად იმუშავებს თქვენს მიერ მოწოდებულ მასალებზე. რა თქმა უნდა, გარკვეული გაფილტრვა ამ მასალებს დასჭირდება, გარკვეული ადმინისტრირება. ამის მე ჩემს თავზე აღება შემიძლია. და რაც ყველაზე მთავარია, იცით, იმ ვიდეო მასალას, რომელსაც მე ან ადმინისტრატორი მოიწონებს და რომელიც განთავსდება ვიდეო არხზე, თუ ეს მასალა ექნება ხილვადი, თუ გარკვეულ ინტერესს გამოიწვევს, მოდით ასე გადავწყვიტოთ, თუ ეს არხი ან ეს ვიდეო მასალა, რომელსაც თქვენ მომაწოდებთ, რა თქმა უნდა, იქ თქვენ უნდა თანახმა იყოთ იმაზე, რომ ჩვენ ეს ვიდეო მასალა გამოვიყენოთ ამ არხზე. თუ ხილვადობის მიხედვით 10000 ნახვას გადააჭარბებს, ამ შემთხვევაში ყოველ 10000 ნახვაზე, მოდით ასე ვთქვათ, დავაწესებთ რაღაც გარკვეულ გადასახადს. ეხლა ჯერ არ მინდა ციფრებზე ლაპარაკი, საჭიროა ნახვა, თუ რანაირი სარეკლამო მოზიდვა შეიძლება გაკეთდეს ეს ამ არხზე და იმის და მიხედვით უკვე შეგვიძლია განვავითაროთ ეს ცხრილი, თუ ნახვადობის მიხედვით როგორ შეგვიძლია ჩვენ გადავუხადოთ მომწოდებულ ავტორებს. მომიტევეთ, რომ ჯერ ამ მომენტისთვის შეუძლებელია ჩემთვის შემოგთავაზოთ რაღაც გარკვეული ზუსტი თანხა, მაგრამ ერთ რამეს გპირდებით, რომ თუ ეს ვიდეო არხი განვავითარეთ და ეს ვიდეო არხი ყოველდღიურად ასახავს
მოვლენებს, რაც ხდება თბილისში და მომავალში საქართველოში. ანუ აქ არ არის არავითარი შეზღუდვა იმის მიხედვით, რომ ახლა თუ სამტრედიაში გადაიღეთ რაღაც გარკვეული ვიდეო და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს საინტერესოა, დიდი სიამოვნებით განვათავსებთ ამ თბილისი ტივიზე. და მომავალში, როცა ეს არხი გაიზრდება, ჩვენი მიზანია, რომ ამ არხმა გააშუქოს მოვლენები საქართველოში ადამიანების მიერ მოპოვებული ინფორმაციები და ადამიანების მიერ, ჩვეულებრივი ადამიანების მიერ დანახული საქართველოს ივენთები. ანუ ეს არ უნდა იყოს პროფესიონალური ჟურნალისტიკა, ეს აქ არ არის პრეტენზია იმაზე, რომ პროფესიონალური ჟურნალისტები გადაიღებენ, თუ რა თქმა უნდა მიიღებენ მონაწილეობას ამაში დიდი სიამოვნებით, მაგრამ ეს უფრო არის ჩანაფიქრი, რომ იყოს, ესე იგი, ასე ვთქვათ, სახალხო არხი, ხო? სახალხო ვიდეო არხი, სადაც მასალა, ვიდეო მასალა მოდის თქვენგან. ხვდებით? ჩვენ ამ მოპოვებულ ვიდეო მასალას მე ადმინისტრირებას გაუწევთ, შეიძლება რაღაც გარკვეული ედიტიც გავაკეთოთ, ამისათვის მე დამჭირდება, რომ დავიქირაო ვიღაც აქ ამერიკაში, შეიძლება გარკვეული დროის განმავლობაში, თუ ეს არხი გაიზარდა, შეიძლება დავიქირაოთ ადამიანს საქართველოსიც და შექმნათ სამუშაო ადგილი და აი ესე გავზრდით ამ არხის, ესე განვავითარეთ ამ არხს. ეს არის ეს ცოტა, ასე ვთქვათ, ესეთი გაბედული იდეა. მე დიდი ხანია ამაზე ვფიქრობ, რომ კარგი იქნებოდა ესეთი არხი ყოფილიყო, სადაც თვითონ თქვენგანს ექნებოდა შესაძლებლობა მოგვაწოდოს მასალა, თუ როგორ ხედავთ თქვენ საქართველოს და რა ხდება საქართველოში, და მე ეს აიტურთება ამ არასზე და მე ამის მიხედვით სხვებსაც ექნება შესაძლებლობა, თუ რომ დაინახონ რა ხდება საქართველოში. იმედია მოგწონთ ეს იდეა. მე მაქვს ბევრი კიდე სხვა საინტერესო იდეა, მაგრამ აი ამით დავიწყოთ. მოდით, თუ გადაწყვიტეთ ვიდეო მასალის მოწოდება, გთხოვთ გამომიგზავნოთ Dropbox-ის საშუალებით, გახსენეთ Dropbox-ის აკაუნტი dropbox.com და ატვირთეთ Dropbox-ზე და მიუთითეთ ჩემი იმეილი, რომლითაც მე შემიძლია მე ამ Dropbox-იდან ჩამოვტვირთო ეს მასალა. დროებით. იმედია მოგეწონებათ ეს ჩემი წინადადება და იმედია შეგვეძლება ამ არხის განვითარება. მაშასე. წარმატებები.